თუ ჩემი ძველი გამომწერი ხარ ან ახალი, რომელმაც მთელი არხი გადაკეკა, შეატყობდი, რომ ძალიან ხშირად და დიდი ხნით მაქვს შენაცვლადი ვიდეოების გადაღება. ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ YouTube-ს მე აქვს ძალიან დიდი დრო, არ არის ისე, რომ ჰოპ და ვიდეო დადევი. გამომდინარე იქიდან, რომ YouTube არის მხოლოდ ჰობი, დროის დეფიციტი დიდი, ნახვები კი ძალიან მცირე, რაც იმას ნიშნავს, რომ ინტერესი იმის მიმართ, რასაც ვაკეთებ, არის ძალიან პატარა, ძალიან ხშირად გული მივარდება. თუმცა იდეა მივახციეთ 10000 გამომწეს, რაც რეალურად არაფერს არ ნიშნავს, თავარი ყოველთვის მაყურებლობის რაოდენობა და არა გამომწერების, მაგრამ თქვენი გულწრფელი მხარდაჭერის კომენტარები ვიდეოებზე ძალიან მამხნევებს, მამოტივირებს და ზუსტად ასეთმა კომენტარებმა გადამაწყვეტინა დაბრუნება. შეიძლება ჩემი ვიდეოები იმ ნახვებსაც არ იმსახურებს, რაც აქვს, მაგრამ ადამიანურ მომენტში მაინც წყის ხოლმე, როცა ჭამის დროს თქლაფუნის და კნესის ვიდეოები 50000 ნახვას აგროვებს, ჩემები კი 3. დაახლოებით 2 კვირაა დავრუნდი, ეს არის რიგით მე-4 ვიდეო და მივაღწიეთ 10000 გამომწერს. აქედან იწყება რადიკალური ცვლილებები და არხზე აბსოლუტურად ყველაფერი იქნება ბევრად უკეთესი. გვექნება უამრავი ახალი და საინტერესო რუბრიკა, ზოგიერთი იმდენად უნიკალური და მაგარი, რომ ქართულ YouTube-ზე კი არა, საერთოდაც არ არსებობს. შემდეგი 2 თვის განმავლობაში თქვენი სიყვარულის და მხარდაჭერის გავლენით, თუნდაც მომავალმა ვიდეოებმა 1000 ნახვა არ დააგროვოს, ტემს მაინც არ დავაგდებ. სხვა დანარჩენ საქმეებს გადავდებ მეორე პლანზე, YouTube იქნება ჩემთვის პრიორიტეტული და ვეცდები გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. თუ ამ დროის შემდეგ მომავალი ვიდეოები ნორმალურ ნახვებზე გავიდა, მაშინ ამ საქმეს ნამდვილად არ შევწყვეტ და აუცილებლად გავაგრძელებ. ვიცი ბევრს აინტერესებს, როდის იქნება ვიდეოები დარუთვაზე, პროგრამირების გაკვეთილებზე და ჰაკერულ ფრიკებზე. დავიწყოთ შედარებით ცუდი ამბით. დარუთვაზე ვიდეოები არხზე აღარ იქნება. გამომდინარე იქედან, რომ ამ ვიდეოების ჩაწერას თითქმის იმდენივე დრო ჭირდება რამდენი სხვა ვიდეოების გაკეთებას, მირჩევნია დრო დავხარჯო შედარებით უნიკალურ კონტენტზე. გამომდინარე იქედან, რომ დარუთვის ინსტრუქციები ქართულ YouTube-ზეც გლომად არის, თუმცა გვაქვს Facebook-ის ჯგუფი, სადაც დეტალურად დაიდება სხვადასხვა ბრენდის smartphone-ების დარუთვის ინსტრუქცია თავისი საჭირო ლინკებით და ამას გარდა ამ ჯგუფში იქნება სხვა ინსტრუქციებიც. მას შემდეგ, რაც ეს ინსტრუქციები გლომად დაგროვდება, შევქმნი ალბათ საიტსაც, სადაც ეს ინფორმაცია იქნება განთავსებული და ამას გარდა ტექნოლოგიური სიახლეები და სხვა საჭირო სასარგებლო ინფორმაცია. ასევე ვეძებ Facebook-ის ჯგუფისთვის მოდერატორებს, იმიტომ რომ მარტო დროის ფაქტორიდან გამომდინარე უკვე ვეღარ უმკლავდები და დახმარების მსურველის ბუნებრივია ეს დახმარება დაუფასდებათ. თუ შენ პირადად გაქვს დახმარების სურვილი, Facebook-ის ჯგუფში შეგიძლია ნახო თემატური პოსტი, რომელზეც შეგიძლია დააკომენტარო, გამოთქვა შენი სურვილი და მანდიდან უკვე შევხმიანდეთ. რაც შეეხება პროგრამირების გაკვეთილებს, ეს კონტენტი არხზე აუცილებლად იქნება, მაგრამ ჯერ არა და რატომ? ამ ეტაპზე ჩემი ვიდეოები აგროვებს საშუალოდ 4000 ნახვას. ამ 4000 კაციდან მაქსიმუმ ალბათ 2000 უნდოდეს, რომ ისწავლოს პროგრამირების ენები. მაგრამ დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ რაც 4-5 ვიდეო გაკვეთილი დაიდება და მასალა გართულდება, 90% მაინც მიხვდება, რომ ეს ძალიან რთულია და არ არის მისი საქმე. ამიტომ ბუნებრივია დაიკლებს ნახვების რაოდენობა და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ 200 ადამიანზე მეტი არ შემრჩება. ჯანდაბას 200 ადამიანისთვისაც მომინდომებია და გამიკეთებია ესეთი სასარგებლო და კარგი კონტენტი, მაგრამ არხის განვითარებაზე ფიქრობ ეს ცუდად აისახება და მგონია, რომ უკეთესი იქნება, თუ ჯერ მაქსიმალურად შემოვიკრებ იმ აუდიტორიას, რომელსაც ჩემი კონტენტი აინტერესებს და ამის შემდეგ უკვე უზარმაზარი ალბათობით დავიწყებ, რა თქმა უნდა, პროგრამირების შემსწავლელი ვიდეო ლექციების ჩაწერას. ჰაკერულ ფრიკებს რაც შეეხება, ეს რუბრიკა აუცილებლად გაგრძელდება და გაგრძელდება ისე, რომ ძველი ჰაკერული ფრიკები მუხბანგის ვიდეოებად მოგეჩვენება. ასევე მინდა გითხრა, რომ შექმნილი Discord-ის სერვერი VIP room-ით, რომელშიც პირადად დაველაპარაკები გამომწერებს. იმისთვის, რომ ამ VIP room-ში მოხდე, საჭირო არის შემდეგი: უნდა გადააზიარო ჩემი ნებისმიერი ვიდეო ნებისმიერ სოციალურ ქსელში, ანაკლასიკებიდან დაწყებული Twitter-ით დამთავრებული. დასკრინო და ჩააგდო აი აქ. შეგიძლია ვიდეოდან სკრინი უბრალოდ ამობეჭდო, გააკრახეზიან სტოლბაზე, ფოტო გადაუღო და ატვირთო, მაგრამ არ ვიცი. თუმცა რომ არ კონდეს არასწორი მოლოდინები, გეტყვი იმასაც, რომ ტექნიკურ კითხვებზე ისეთი როგორიც არის რაღაცა საიდან გადმოწერო, როგორ დავრუთო Xiaomi ლეპტოპზე, რაღაც პრობლემა მაქვს და რა ქნა, არ გიპასუხებ. თუ ესეთი კითხვები გაქვს, დაწერეთ Facebook-ის ჯგუფში, რომ სხვა ადამიანებს ნახავთ ამ კითხვებზე პასუხები. მეორეს მხრივ შეგვიძლია ნებისმიერ სხვა თემაზე მეგობრულად ვისაუბროთ, მე კი ჩემის მხრივ ამ ადამიანებს ვეტყვი ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რას ვაპირებ მომავალ ვიდეოში, მოვისმენ მათ რჩევებს და რა თქმა უნდა აუცილებლად გავითვალისწინებ და ამას გარდა რაც
რაც არის ყველაზე საინტერესო, ახალი სეზონიდან უკვე გადაღების დონე პრო ვითარდება, მაღლა იწევს, იქნება გარეკადრებიც და ჩემს ვიდეოებში ჩემს გარდა სხვა ადამიანებიც გამოჩნდებიან, ალბათ ხშირად დამჭირდება უცხო ადამიანიც და ამ ადამიანებს რა თქმა უნდა შევარჩიო მხოლოდ და მხოლოდ VIP რუმიდან. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. მადლობა ყველას, ვინც მიყურებთ ამ ხარს მიჭერ წინ ახალი, ბევრად საინტერესო სეზონი გველოდება, წარმატებები თქვენს და მეც. Morcha. Morcha. Ucha kamorte, shukebi, garateba.